საბჭოს. მართალია ის დიდი პრესტიჟით სარგებლობს, მაგრამ მისი პარტია, ბოლშევიკების პარტია, უმცირესობაშია. 2 მილიონი პეტროგრადელიდან მხოლოდ 5000 თუ იქნება მისი მიმდევარი. სათათბიროში მისი ლოზუნგები ისმის ძირს ომი, რადგან ეს კაპიტალისტური ომია. ძირს დროებითი მთავრობა, რომელიც ბურჟუაზიული მთავრობაა. მთელი ძალა უფლება საბჭოებს. ანუ ხალხს. დამსწრენი გაოგნებული არიან. მათ შორის მის ბანაკშიც. მეშინია ილიჩმა შეშლილი შთაბეჭდილება არ დატოვოს, მეუბნება ერთი ბოლშევიკი დელეგატი. მეორე აცხადებს. მისი იდეები ყველას არარეალური მოგვეჩვენა. ლენინი მარტოა. ამის მიზეზი მისი ძალიან რადიკალური პროგრამა.